მისი შემოგარენში ზღვის დონიდან 1420 მეტრზე უძოს მთამდებარეობს, საიდანაც ულამაზესი ხედი იშლება. ერთ-ერთი ლეგენდის თანახმად, უშვილო ცოლქმარს, რომელთაც წლების მანძილზე შვილი არ უჩდებოდათ, უფლისადმი საведრებელი ლოცვით აქ ტაძარი აღუმართავთ. უფალს შეუსმენია უშვილო ცოლქმრის ვედრება და ტაძრის დასრულების შემდეგ მათ შვილი მისცემიათ. მის შესახებ ვახუშტი ბაგრატიონი წერდა: უძო ეკლესია წმინდა გიორგისა, მაღალსა გორასა ზედამჭვრეტელი კოჯრისა და თბილისისა. ვახუშტი ბაგრატიონს უწერია, რომ უძოს თაზე არის ძველი წმინდა გიორგის ტაძარი, სადაც თამარ მეფე ადიოდა დასასვენებლად. ესეთი რამ უწერია. მასვე უწერია, რომ ადიოდნენ უშვილო ქალები და ლოცულობდნენ. ამას უძოს მთა. უძოს მთა რაღაცა წარმართული არ არის, მთა არის ეს უბრალოდ უძოსი, რომელზეც დგას წმინდა გიორგის და ეხლა ღვთისმშობლის ხარების ტაძარი. და აქედან გამომდინარე, უძო ხალხი შექმნილია, მაგრამ უძეოს ნიშნავს ეს და უძეო, ნუ ღმერთი ყველგან არის, რა თქმა უნდა, და ყველგან შეისმენს, მაგრამ ადამიანები აქ რო განსაკუთრებულად მოდიან და განსაკუთრებულად ევედრებიან, ყოფილა სხვათაშორის შემთხვევები, რომ რაღაცა აქ მოსული, აქ მრევლი, იმის შემდეგ წელიწადში, ორ წელიწადში ის ბავშვი მოგვინათლავს აქ ნალოცი უშვილო ოჯახები გაბრუნებულან და ესე მოობრაზანებულან და წელიწადნახევარში მოგვინათლავს ის ბავშვები. ესე შემთხვევები ყოფილა ამ 8 წელიწადში. მე-19 საუკუნის 30-იანი წლები. ამ დროს საქართველოში რუსების მიერ თითქმის ყველა ტაძარი თეთრად გადაიღება, რის შედეგადაც დაზიანდა ან მთლიანად განადგურდა უნიკალური ფრესკები. ასევე დაზიანდა ტაძრებიც. გამონაკლისი არც უძოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი გახლდათ, რომელიც შუა საუკუნეების დარბაზული ტიპის ეკლესიას წარმოადგენს. ტაძარს თუ დაუკვირდებით, დაინახავთ, რომ ქვის წყობაა და მერე მას აგურის წყობა მოყვება. ეს ტაძარი სამწუხაროდ დანგრეულა არ სიტყვის თვითონ ვახუშტი და იმ პერიოდში უკვე შებღალული ყოფილა. მე-19 საუკუნეში მისი აღდგენა დაუწყიათ ბერძნებს. სამწუხაროდ შიგნი ყველაფერი განადგურებული იყო, რომ ვთქვათ, კტიტორი ან წელი დარჩენილი იყო იმისა, რომ როდის და როგორ აშენდა. მაგრამ ისე ვამბობ, აი სწორედ იმ სტილით, ქვათა წყობით, თვითონ ტაძრის ფორმით აშკარად კარგად ჩანს, რომ მე-12 საუკუნეებში უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა აგებული. პონტოელი ბერძნები, ნატაზრალი, რომელიც მათ გადაცეს, გალამაზეს, ააშენეს, ოღონდ თავიანთ სტილში შეღებეს, მერე თეთრად შეაბათქაშეს და შეღებეს და ამ სტილში შემორჩა იგი 2008-2010 წლებამდე. როდესაც მამა ნათანაელი, ახლა არქიმანდრიტი, მობრძანდა აქ და ახალ აღმშენებლობას ჩაუყარა საფუძვლად. მამა ნათანაელი ადრე მარტყოფში მსახურობდა. 2008 წლის 26 მაისს კოჯორში გადმოიყვანეს. მამა ოს კოჯორში თავის მრევლიც გადმოყვა. მოძღვარსა და მის სამწყსოს კირით შეთეთრებული წმინდა გიორგის სახელობის პატარა ეკლესია დახვდათ. აქ არ იყო ღამის გასათევის არანაირი საშუალება. მამა ნათანაელმა მრევლთან ერთად დაიწყო სრულმა აღმშენებლობაზე. თავდაპირველად ორკელი ააშენეს, რის შემდეგაც ტაძრის აღდგენა რესტავრაცია დაიწყეს. გძნობდი, რომ რაღაცა შეიძლებოდა, რომ ამ ძველ ტაძარში აღმდგარიყო ეს ყველაფერი, რადგანაც რაღაცა იგრძნობოდა ესეთი სიყვარული და სითბო ამ ტაძარში. შემდეგ მოხდა ისე, რომ დავიწყეთ ამის მშენებლობა. მოიყვანეთ არქიტექტორი და თითქმის არასოდეს არ დაგვიგეგმავს, და არ ვიყავით მზად იმისთვის, რა უნდა გაკეთებულიყო და როგორ უნდა გაკეთებულიყო. ყოველთვის ჩანდა თანმიმდევრულად, რა შეიძლება და გაკეთებულიყო. შემიძლია ვთქვა, რომ ორი საქმე აქ ერთკაც არ გაუკეთებია რა. სულ სხვადასხვა ადამიანები აკეთებდნენ: გამლელი, გამომლელი, მრევლი. ესე თითქოს წვალებით, თითქოს უცებ გავიდა, მაგრამ აი ბოლო-ბოლო გამოვიდა, რომ 2010-ში ვაკურთხეთ
პატარა ტაძარი უკვე მზათიყო. იმის შემდეგ თითქოს ყოველ წელს ყოველ გიორგობას ვახვედრებდით ყოველთვის რაღაცას ახალს გაკეთებულს. ამ მონასტერმა შეიფარა კოჭლები, ბრმები, აი სახარებაში რომ არის. რა ზუსტად ის ადამიანები შეიფარა და იმათვის არის ეს მონასტერი ბაღი, ესე ვთქვათ, რა გაიდგეს ფეხი. ერთად ავიდგით, მრევლიც აქ გამიჩნდა. მოგდლათაც აქ ამ პერიოდში მაკურთხეს და რა ვიცი, აი ესე ერთად მოვდივართ და ოჯახია უკვე რა, ერთი დიდი ოჯახია, რომელსაც რა ვიცი, ყოველ კვირას რაღაცა ახალით ვახარებთ ერთმანეთს. ისინი თავიანთის სულიერი წარმატებით, მე ფიზიკური და აღმშენებლობით და რა ვიცი, ესე ვახარებთ ერთმანეთს და ვართ. დროთა განმავლობაში მრევლი ყოველდღიურად იზრდებოდა, მოდიოდნენ კოჭრიდან, თბილისიდან. ძველ მრევლთან ერთად უკვე ერთ ოჯახად შეკრულ მრევლს წირვალ ლოცვაზე დასწრება უკვე ტაძრის სეზონში უწევდათ. მე უკვე 10 წელია მამაოს მრევლი ვარ, მარტყოფის მონასტრიდან გადმოყევი აქ 2008-ში, როდესაც გადმოვიდა მამაო აქ. თითქმის შეუძლებელი გახდა უკვე 2-3 წლის წინ აქ წირვაზე დგომა და წირვის მოსმენა. და მამაო საუბრობდა, რომ ახალი ტაძარი აგვეშენებინა, მაგრამ ეს რაღაცა მიუღწეველ ოცნებად იყო. და მე მოხდა ისე, რომ უფლის განგებით, რომ ეს უკვე შესაძლებელი გახდა. და ფაქტიურად შარშან თებერვალში დაიწყეთ ქვედა ტაძრის მშენებლობა. მრევლი დიდი ყავს, ზამთარი მძიმეა, მაგრამ სასიამოვნო რაღაცა, ზუსტად მონაზნური, ზუსტად ესე მაშინ ცხოვრობთ ჩვენ საცხოვრებლად. აუცილებლად აქ დიდი მამები მოღვაწეობდნენ, იმდენად არაბუნებრივად შენდება ყველაფერი და იმდენად იოლად, იმიტომ რომ აქ ხუთი თვე გვაქვს ჩვენ მშენებლობის საშუალება, იმიტომ რომ დანარჩენი ზამთარია. გზაც გაკეთდა და ნუ აი რა ვიცი, გაზიც ამოვიდა და მადლობა ღმერთს, აი წმინდა გიორგის კურთხევით და იმ მამების ლოცვით დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი კეთდება, იმიტომ რომ განსაკუთრებული თითქოს არაფერი გამეკეთებია, მაგრამ ხალხს მოსწონთ და რაღაც განსაკუთრებულად თვლიან რა. მადლობა ღმერთს ამისთვის. გაზის ამოყვანა იყო ყველაზე დიდი საჭიროება რა, რადგანაც აქ იმდენად მძიმე ზამთარია და იმდენად კომპლექსურია აქაურობა, ესე ფეჩი და შეშა. ჩვენ უნდა დაგვეწვა 50-60 კუბი შეშა და მე ნამდვილად მთელი წლის განმავლობაში ვერაფერი იმდენ კარგს ვერ გავაკეთებდი, რომ 50 კუბი შეშა დამეწვა და აი გაზი რომ მოხერხდა და გათბობა გაკეთდა, ნუ აი არ ვიცი როგორ. ამ დროს ორი ტაძარი აშენდა, მონასტერი აშენდა, მრევლი ალბათ 50-60 კაცამდე და გზა გაკეთდა. ღვთის მშობლის ხარების ტაძრის არქიტექტორმა რესო ჯანაშიამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ტაძრს ასეთი მშვენიერი სახე მიეღო. აღნიშნა ჩვენთან საუბარში არქიმანდრიტმა ნათანაელმა. რა შეეხება ხატვას, ეს ხატვარი მე ვიცოდი, ვიცნობდი ამ ადამიანს. აქვს ამ ადამიანს სადღაც-სადღაც რაღაც პატარ-პატარა ჩანახატები გაკეთებული, მაგრამ როგორც ესეთი რომ ესეთი ტაძარი აეღო თავისით და დაემთავრებინა, მე ვიცი რომ არ არის ესეთი შემთხვევა. აქიდან გამომდინარე მე ახალგაზრდა კაცს მივეცი საშუალება იმისი, რომ მას გამოემშღავნებინა და სრულიად დარწმუნებული ვიყავი, რომ ამ შედეგს მივიღებ. ჩვენ დაახლოებით ერთი 4 წლის წინ გავიცანით ერთმანეთი, გაგვაცნო მამა ნეოფიტემ და მაშინ სატრაპეზოს აკეთებდა მამაო. და უნდოდა რომ მოეხადა. აი იქ გავუკეთე პირველად საიდუმლო სერობა, შემდეგ სამლოცველო კუთხე. მე ესე ჩამოყალიბდა მეგობრობა, ნდობა ერთმანეთის მიმართ და მომანდო ესეთი დიდი საქმე, რასაც ხედავთ ეს ტაძარი. ღვთისმშობლის ხარების სახელობის. აუ ჩვენი აზრით ეს სასწაულია. უფლის სასწაულია ეს. ასე არ ხდება ხოლმე. არც სხვა მონასტრებში, ანუ გვაჩუქა ღმერთმა ეს ტაძარი და მრევლიც იზრდება. ყოველთვიურად იზრდება მრევლი. სულ ახალი და ახალი ხალხი მომის. და ძირითადად აქ დავდივართ თბილისიდან ყოველ კვირას მინიმუმ და კიდევ თუ რამე დღესასწაულებია და უცხოები მეთქმეთ.
ძალიან კარგი მრევლი ყავს და ძალიან კარგი მამა ვაჩუკა ერთმა. რაღაც გიხარია რა, ყველაფერი გიყვარს. ჩვენც რაღაცას ვამატებთ ხოლმე. რაღაცებს და ყველასთვის ეს რაღაც ოჯახია და თუ დახმარება გჭირდება ერთმანეთის ეხმარებით თუ არა და ისე ვხარობთ ერთმანეთის სიკეთით და ამის სანაშაგული და ესეთი კარგი მრევლი ყავს და კარგი მამა ყავს და კარგი ადგილია და ეთყობა ამ ადგილს რომ ალოცული ადგილი. წმინდა გიორგისა და ღვთისმშობლის ხარების სახელობის ტაძრებმა, სადაც დიდი ხანი არ გახლავთ, რაც უფლის სადიდებელი სიტყვა აღესრულება, წმინდა მამათა ნაღვაც ადგილს თავისი ძველი დიდება დაუბრუნა და როგორც არქიმანდრიტმა ნათანაელმა აღნიშნა, როცა ერთხელს უფალს ჩასჭიდებ, მეორეს კი შენზე შეჭირვებულს, მაშინ უფლის წყალობითა და ღვთისმშობლის მეოხებით ყველაფერი გამოგივა.